მოგესალმებით, დიაჯიზე, 19 წლის ბლოგერი სანქტ-პეტერბურგიდან ელიზავეტა კრინოვანოგიხ, რომელსაც ლუიზა როზოვას ფსევდონიმით იცნობენ, ასევე ცნობილია როგორც პუტინის საიდუმლო ქალიშვილი. Ман Украинаში ომის დაწყებიდან მალევე გააუქმა Instagram-ის აკაუნთი, რადგან მუდმივად ლაინწავდნენ ჰიტლერისა და მკვლელის ქალიშვილს ეძახდნენ. Ახლა კი მისი მიმართვა ვრცელდება სოციალურ ქსელში. Кинет моисминот ჩემი მოსაზრება სიმართლე რომ ვთქვა ვერც კი წარმომიდგენია რამელის ამ სიტყვების შემდეგ პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ მე პირადად კატეგორიულად უარყოფითი დამოკიდებულება მაქვს დაუცველი ადამიანების ძალადობის ნებისმიერი ფორმის გულწრფელად მოუწევს რომ ზოგიერთები სერიოზულად ფიქრობენ თითქოს მე რამენაირად ვარ მონაწილე მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების და რომ მაქვს რაიმე შესაძლებლობა ყველაფერი შევცვალო. Ну ту адамიანი რომელიც იმდენად შეშლილია რომ ფაქტობრივად მთელ მსოფლიოს გამოუცხადა ომი თავის გადაწყვეტილებებზე უარ სიტყვის რაღაც მშობლური გრძნობების გამო და ყველა მთავად უპასუხოს ამ შეკითხვას. გოგონა პუტინს სავარაუდოდ ჰყავს სვეტლანა კრივონოგიხსგან. ამ ქალბატონზე ცნობილია, რომ ის ჩვეულებრივი დამლაგებელი იყო. შემდეგ კი მოულოდნელად პუტინის საყვარელი გახდა. მისგან შვილი გააჩინა და მულტიმილიონერიც გახდა. დღეს ის რუსეთში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქალია. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Да лайкет, да газиарет.